მდებარეობს გვერდით ამხარე, სადაც ახლა მე ვიმყოფები, თუმცა ახლა დაძებული ვითარება არის იქ, სადაც სპეციალურად დამონტაჟებული იყო სცენა და სადაც სიტყვით გამოდიოდნენ. სწორედ ამ გზით ცდილობენ ამ წუთებში ოპოზიციური ძალის წარმომადგენლები. Савараудат полицис кордонис гаргвас სხვადასხვა კონსტრუქცია უკავიათ ხელში სამართალდამცავებმა გაუშვეს ცრემსადენი გაზი ცდილობენ ისინი აქციის მონაწილეთა შეკავებას ეს დანიშნულების რაზმს ხედავთ რომ პარლამენტის ცენტრალურ შესასვლელთან კორდონი აქვს გავლებული და ამ წუთებში ისინი არიან თავდაცვის რეჟიმში რადგან აქციის მონაწილეთა ერთი ჯგუფი სხვადასხვა ატრიბუტიკით ნივთით აღჭურვილები დაიზრდნენ მათი მიმართულებით ისრიან სხვადასხვა ნივთს მათ შორის იმ ჩაფხუტებსა თუ დამცავფარებს რომლებიც მათ წაართვეს სამართალდამცავებს სპეცრაზმის თანამშრომლებს. Stop!
დაბა ფილარმონიასთან სამართალდამცავების მისამართი ისრიან სხვადასხვა საგანს აქციის მონაწილეები ხედავთ რომ დაიძაბა სიტუაცია ფილარმონიასთან Ko vidíš, že jsem urbiánský, ale co vidíš?